ლახაკთ მოყარებისათვის. საყვარელნო ძმანო ჩემნო, შევიგდიმოთ სიყვარულისა მისგან ღვთისა და დიდისა მის კაცთ მოყარებისა მისისა. რამე თუ მან სახერმან მხოლოდ შობილსა ძესათვის არ აჰრიდა ჩვენთვის, ხოლო ჩვენ საფასეთა ვშურობთ მისთვის და უფროსად თავთა ჩვენთათვის, არაფრიადისა საჟელის აღირს ვართა? რამე თუ უკეთ უკაცმან, ვინ ჩვენთვის შრომა ედაჭირი თავსი დვას, ჩვენც აგვიხმს მისთვის თავსდება იჭირისა და ყოველი ჩვენი მისა მინიჭებად არ აგვშურს. ხოლო ქრისტეს მიმართ ამასც არავიქ, რომელმან სული თვისი ჩვენთვის დაზდვა და პატიოსანი სისხლი თვისი დასთხია, რომელნი ესე მტერ მისა ვიყვენით და საუკუნოისა სატანჯველისაგან გვიხსნა. და ჩვენ აც არცა თუ უნდოსა სახმარსა მივსცემთ მას. ვინ მიხსნეს ჩვენ საუკუნოსა ცეცხლისაგან? არა ჩვენთვით დავსჯითა თავთა ჩვენთა, არა საუკუნოსა გეენიასა ნებსით მივეცემით, არამე თუ რომელმან სული თვისი ჩვენთვის დაზდვა, არა შევიწყნარებთ მას. რამე თუ არა საფასენი, არამედ სულიცა ჩვენი თუ მიგვეცა, არამცა ღირს ვეიყო ქველის მოქმედებისა მისისა. არამედ არა გულისხმა ვხობთ ამას ყოველსა, გარნა ვართ უგულისხმო და უკეთურ. რამე თუ მონათა და ცხენთა ოქროითა შევამკობთ, ხოლო ქრისტესა მეუფესა ჩვენსა არცა თუ პურსა მივსცემთ მრავალგზის. და შიშველი თუ იყოს, არა შევმოსთ და უფროსად რისხვით გამზდევნით. და იგი სახიერი სიგლახაკესა თავსიდებს, რათამცა ჩვენ მიზეზი ვეცით მრავლისა წყალობისა მისისა ჩვენზე და მოფენად. და შიშველი მიმოვალს, რათამცა ჩვენ მიზეზი ვსცეთ შემოსად ჩვენ და სამოსელი უხრწნელებისა. გარნა შენ, ჰოი კაცო, სამოსელნი შენნი, რომელნი მე მღილთა მიერ შეჭმულარიან და რომელნი მე ამაოდ ცხენან და რომელითა მე შენ იმყობი, რათამცა უბნისა კაცთა გიხილეს და სულისა შენისა შემკობაი არაგნებავს. რასა ესრედ მოსწრაფე ხარ შემკობა თავისა შენისა? რა იკეთილი არს მაგას შინა? რამე თუ დედანიცა მეძავნი ესრედ იმკობიან და უმეტესცა? არამედ ჭეშმარიტი სამკაული სათნოება არს, რომელიც შენი ერხობ სულსა ამას. მარადის ვიტყვი და თქმა დარა დავსწრები, რამე თუ არა ესე ზომ მიყვარან და მეწყალვიან მე გლახაკნი, რაზომ თქვენი სული? იხილეთ თუ უწყალოებამან მდიდრისამან ვის უფრო სამნო, ლაზარეს ანუ თვითმას მდიდარსა? ეგრეთვე თქვენ უმეტესი გეუნოს უწყალოებითა, ვიდრეღა გლახაკთა, და მათვე სიტყვათა მდიდრისათა იტყოდეთ ცეცხლსა მას შინა და არაპოოთ წყალობაი. არამედ ნუმცავის ასმია ხმა იგი. გარნა შევიყვაროთ ზმანო გლახაკი, რომელ არს ქრისტე, და ვაჩვენოთ წყალობაი, რათა წიახთამცა აბრამისთა მივიწივნეთ ყოველნი მადლითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა, რომლისა თანა მამასა შვენის დიდება სული წმიდით ურთ აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. სწავლა 75. გლახაკთ მოყვარებისათვისვე. ესრედ ნებავს ღმერთსა საყვარელნო, რათა სრულ იყოს კაცი ღვთისა ყოვლისა კეთილისა მიმართ. რამე თუ რომელსა ერთი აქუნდეს კეთილი და მეორე არა აქუნდეს, იგი არა სრულ არს. რამე თუ რაისარგებელ არს, უკე თუ ილოცვიდეს ფრიად, ხოლო მოწყალება არა აქუნდეს. ანუ მოწყალება აქუნდეს, გარნა მოტაცებულისაგან იქმოდეს. ანუ მაჩვენებლობით კაცთათვის, ანუ კეთილად იქმოდეს მოწყალებასა, გარნა ზვაობდეს. ანუ მდაბალი იყოს, გარნა ვეცხლის მოყარება აქუნდეს. დედა იგი ყოველთა ბოროტთა ვეცხლის მოყარება არს, რომელი მოაძულებს გლახაკთა. ვიულტოდეთ უკვე საყვარელნო,
ბოროტისა მისგან ვეცხლის მოყარებისა, რამე თუ ამან სოფელი ყოველი დაუწყნარებელ ხო. ესე მონებისაგან ქრისტესისა განგვაშორებს, რამე თუ შეუძლებელ არს მონება ღმრთისა და მამონასი. რამე თუ ქრისტე გვამცდებს გლახაქთ მოყარებასა და მოწყალებასა, ხოლო იგი მტაცებულობასა და უწყალეობასა. ქრისტე გვიბრძანებს, რათა შეუნდო თანამდებთა ჩვენთა, ხოლო იგი, რომელთა არაევნოს ჩვენ და მათს ავავნებდეთ. ქრისტე იტყვის, ვითარმეთ მოწყალე იყავ, ხოლო იგი იტყვის, ვითარმეთ უწყალო იყავ და გულფიცხელ და ნურად შეგირაცხიან ცრემნი გლახაქთა ქვრივთა და უბოლთანი, რათა დღეს ამას სასჯელისასა უწყალო იყოს უფალი ჩვენზე და რამე თუ მაშინ ყოველი საქმე ჩვენი წინაშე თვალთა ჩვენთა წარმოგვიდგეს და ჩვენ მიერჭირვეულნი იგი და ძვირხილულნი და ყოველსა სიტყვასა ჩვენგან მიგვიღებდნენ. რამე თუ უკეთუ ლაზარეს არარა ევნებოდა მდიდრისაგან, გარნა ოდენ მის მიერ მოწყალება არა მიეღო და იყო იგი შემასმენელ მისა და პირისა დამყოფელ. ხოლო რაიმე იყოს მათ, რომელნი გლახაქთასა მიიტაცებენ და ქვრივთა და ობოლთა აჭირვებენ და დააქცევენ. უკე თუ მშიერი გლახაკი არა გამოზარდეს, ეს ოდენსა ბოროტსა ჩაცვივნეს. უკე თუ მშიერი გლახაკი არა გამოზარდეს, ეს ოდენსა ბოროტსა შთაცვივნეს. ხოლო რომელთა უცხოთა მონაგები მოიტაცონ, იგინი რა ისა ღირს იქმნენ? ანუ რაინ უღეშინის ცემახპოონ? ვიბუტოდეთ უკვე ძმანო ამის ბოროტისაგან. მოვიხსენნეთ პირველ ჩვენსა ყოფილ ნიანგაჰარნი, საფასენი მათნი აწ არასხვათა ხონანა, ხოლო იგინი ცეცხლსა შინა იგვემებიან. ვითარ უკვე არა სიცოფი არს, ესე ვითარი უბადრუკებაი, რომელ სიცოცხლესა, შრომასა და ბოროტსა შინა ვიყვნეთ და წარრაივიდეთ ამიერ საუკუნოდ ვიტანჯებოდეთ. გევედრები საყვარელმნო, შევიყვაროთ გლახაკი და ვსწყალობდეთ მათ, რომელი ქრისტეს და მიიწევის. რამე თუ იტყვის, რაოდენი უყავთ ერთსა ამას მცირეთაგანსა ძმათა ჩემთასა, იგი ყოველი მე მიყავთ, რათა აქაცა განვისვენო და მუნ სასუფეველი ცათა დავიმკვიდროთ. რამე თუ ვითარცა ცოდვა პირველ გენიისაცა აქავე სტანჯავს ხილებითა მიდგონებისათა მოქმედთა მისთა, ეგრეთვე სათნოება პირველ სასუფეველისაცა აქავე მოქმედთა მისთა სასუებითა კეთილითა ახარებს. ვიღვაწოთ ძმანო, რათა ჩვენსა ესე ვითარი მოხალაქობა გვაქუნდეს, რათა აქაცა განვისვენოთ და მუნ საუკუნეთა კეთილთა მივეთხვივნეთ მადლითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა, რომლისა არს დიდება თანამამით და სულიც მიდითურთ აწდამარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. გლახაქთ მოყვარებისათვისვე, ჰოი საყვარელო, მითხარღა ერთსა დღესა უმჯობეს არ საგვირგვინო სნობაი, ანუ დაუსრულებელთა მათ საუგუნეთა. ამისთვის გეტყვი ძმაო, მოიძულე საფასე და შეიყვარე გლახაკი. მიეც გლახაქსა და ნუ მისცე მომღერალსა და მროკველსა, რათა არა საფასესა თანა შენსა სულიცა შენი წარსწყმიდო და მათიცა, რამე თუ შენ ხარ წარმწყმედისა მათისა მიზეზი, რომელი ეგე ბოროტთა მათთვის პატივს სცემ. რამე თუ უკე თუმცა იცოდეს მგოსანთა და მომღერალთა, ვითარმეთ უსარგებლო არ ხელოვნება მათი, ადრემცა დაცხრომილ იყვნეს საქმეთა მათგან. ხოლო ოდეს ქედვიდენ, ვითარმეთ გიყვარ საქმე იგი და მისცე მათთვის ფრიად დაღაცა თუ არა უნდეს, გულისთქმაი საფასეთა აქმნებს. განვეშორნეთ უკვე უსარგებლოსა მის წარსაგებელისაგან, სცნად და გულისხმავხო თუ სადაჯერ არ სარგებაი, რათა არა ორ კერძოვე ღმერთი განვარისხოთ, რაჟამს სადაით არაჯერ იყოს შევკრებდეთ და სადა არაჯერ იყოს
განვაბნევდეთ. განვეშორნეთ უკვე უსარგებლოსა მის წარსაგებელისაგან. ვსცნათ და გულისხმავხოთ თუ სადა ჯერ არს წარგებაი, რათა არა ორ კერძოვე ღმერთი განვარისხოთ, რაჟამს სადაით არაჯერ იყოს შევკრებდეთ და სადა არაჯერ იყოს განვაბნევდეთ. რამე თუ ვითარ არა უზუჯულოება არს, ოი კაცო, რაჟამს გლახაკ სათანა წარხდე და მეძავსა მისცე. დაღაცა თუ სიმართლით მოგეგო საფასე, ეგე ბოროტვი არ საქმე ესე. სასყიდლად ბოროტისა მისცემა, რომლისათვის ტანჯვაი ჯერ იყო, მისთვის პატივს ცემ. ხოლო ოდეს ობოლთა განზრცვიდე და ქვრივთა მძლავრობდე და გლახაკთა მიხვეჭდე და სასყიდლად ცოდვისა მისცემდე, გულისხმა ხავ თუ ვითარ სახე ცეცხლსა მოაწევ შენზე და რამე თუ უკე თუ აქებ მომღერალსა და სათნო გიჩნ საქმე მისი, უარეს მის სახარ. რამე თუ მას დაღაცა თუ არარაი აქვს სიტყვა იგარნა, სიგლახაკე მიზეზად აქვს. ხოლო შენ რომელი მიზეზის თქვა, გარნა წარწყმე და სულისა? რა ის თქვა სამსჯავროსა მას ზედა დიდსა, სადა იგი გული სიტყვათათვისცა სიტყვის მიცემა ითანაგედვას? რომლითა თვალით აიხილო მართ მსაჯული იგი, რა იმიზეზის თქვა? გარნა სატანჯველის საუკუნო და უსრულებელი. ნუმცა არს ესე ვითარი რაიმე ერსა ამას ზედა. არამედ ჩვენ ვისწრაფოთ საყვარელნო სიმართლით მოგებაი და ჯეროვნა წარგებაი, გლახაკთა სიყვარული და მათთა მიმართ წყალობაი, რათა გლახაკთა წყალობითა დავშლიტო ცეცხლი იგი უწყალოთათვის გამზადებული და ღირს ვიქმნათ მოწყალებისა გვირგვინითა სასუფეველსა ცათასა დამკვიდრებად ყოველნი მადლითა და კაცთმოყვარებითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა, რომლისა თანა მამასა შვენის დიდება სული წმინდით ურთ აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე.